საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წევრების საქართველოში ამერიკის სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის ვიზიტის მნიშვნელობას აფასებენ. უმრავლესობის წევრთა განცხადებით ეს ვიზიტი კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველო-ამერიკას შორის სტრატეგიული ქარტიის ფარგლებში თანამშრომლობის მნიშვნელობას. ამას გარდა, როგორც უმრავლესობის, ასევე საპარლამენტო უმცირესობის წევრთა განცხადებით ჰილარი კლინტონთან შეხვედრისას განხილული იქნება საქართველოს მიერ ქარტიის ფარგლებში აღებული ვალდებულებების შესრულება და წინასაარჩევნო მზადების დეტალები. ეს ვიზიტი ხორციელდება პრაქტიკულად წინასაარჩევნო პერიოდში, ამიტომ ალბათ იქნება განხილული დეტალებიც საარჩევნო მზადების ამ კუთხით გატარებული ღონისძიებების, როგორც საკანონმდებლო ცვლილებების და საარჩევნო კანონმდებლობის მომზადების, ასევე იგეგმება შეხვედრები, როგორც უმრავლესობის და ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. რამდენადაც სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის ფარგლებში განიხილება და მუშაობდება ორი ქვეყნის თანამშრომლობა, ისეც გარეუბნებში, როგორც ეკონომიკა, დემოკრატიული ამ საკითხებზეც იქნება საუბარი. ასეთი შეხვედრები სწორედ არის კონკრეტული თქო მექანიზმები ამ სფეროებში თანამშრომლობისა, რაც ჩვენი ქვეყნისათვის ძალზე მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი ვალდებულება ქართულ მხარეს რომ შეასრულებელია, მათ შორის არის საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებული თემები, მათ შორის უკავშირდება სასამართლოს დამოუკიდებლობას და ამავდროულად, ანუ ის ვალდებულებები, რომელიც დემოკრატიულ ქვეყანას პერსპექტივაში აქვს აღებული, რომ უნდა გახდეს დემოკრატიული, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ჰილარი კლინტონი ჩამოსვლა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ზუსტადაც ეს ყველაფერი არის შესახსენებელი კიდევ ერთხელ ხელისუფლების მიმართ. მეშასე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოში რამდენიმე საათში ჩამოვა ოფიციალურ შეხვედრებს ის ხვალდილიდან დაიწყებს. კლინტონის თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში საღამოს 8 საათის შემდეგ დაეშვება კლინტონი 5 ივნის ბათუმში ამერიკის საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სესიას გახსნის. ვიზიტის ფარგლებში შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს და პოლიტიკოსების ფართო წრეს. კლინტონი საქართველოში სომხეთიდან ჩამოვა, შემდეგ კი აზერბაიჯანში გაემგზავრება. ბათუმიდან სახელმწიფო მინისტრი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დარეგმელ მინისტერიალს დაესწრება.